თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. ამას წინათ იტალიაში, ქალაქ ბარში მცხოვრები ქართველი ქალები, ჩვენი ემიგრანტები ყველას გასაგონად გაყვიროდნენ. გაყარეთ ეს ჩინელები აქედან, რავაყველგან არიან მოდებული, აქაც იტალიაში ჩემოგვეჩვინენ, კორონავირუსი არ შემოიტანონ მაგ საზიზღრებმა. ამას გაყვიროდნენ ემიგრანტები, მათი გონიათ იტალია და არ სურთ ჩამოსულები. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ, თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9. გამარჯობა. სულ ფიქრობ, რა დაგვემართა? სად გაქრა ჩვენი შინაგანი კულტურა? სად წავიდა ჩვენი ტოლერანტობა? გნებავთ ქალისადმი პატივისცემა, მამაკაცის დაფასება, ოჯახის გათვალისწინება, საერთო ცდილობა და ბოლოს და ბოლოს სად გაქრა ჩვენი შემწყნარებლობა? თავმომწონე და მატრაკვეცა ხალხი სულიყავით, მაგრამ ზუსტად იმიტომ, რომ ყველა ეს დანარჩენი თვისება გქონდა, რომელზეც ზევით ვისაუბრე. გვიყვარდა სტუმარი, ვითვალისწინებდით მტრის აზრს, გაჭირებულებს ვეხმარებოდით, გვერდჩივედექით ყველას, მახსოვს როგორ ვიზრდებოდით რუსი, სომეხი, გერმანელი, ბერძენი და ებრაელი ერთად, ერთენაზე ვსაუბრობდით, ერთმანეთი გვიყვარდა. რა დაგვემართა? ასე რამ გაგვაბოროტა, ასე რამ გაგვაუზრდელა ქალიან კაციანად, ასე ერთიანად როგორ დავკარგეთ ყველა მწმენა. კი ბატონო, ბევრი გადავიტანეთ ამ ბოლო 30 წლის განმავლობაში, ომი, სიკვდილი, შიმშილი, ყველაფერი ერთად, მაგრამ ხომ წამოვდექით? ვიღაცებმა ხომ დაგვეხმარეს, ხელი გამოგვიწოდეს, სამსახური და გადაჩენის საშუალება მოგცეს? ჩვენ როდის გავხდით ასეთები, ასეთი რასისტები? ამხელა დოზით როდის და სად შევიწოვეთ ფაშიზმი, რომ ასე გავყვირივართ ყველგან? გაყარეთ, გაუშვით, გადაკეტეთ, ჩაკეტეთ, მოკალით. განსაკუთრებული აგრესიით გამოირჩევენ ემიგრანტები, ადამიანები, რომლებიც თვითონ სხვის ქვეყანაში ცხოვრობენ და სხვის მიწაზე მშვენივრად გრძნობენ თავს. ამხელა ცივილიზაციის მქონე ერს, ამხელა ეკონომიკური შესაძლებლობით უდიდესი ტრაგედია დაატყდა თავს და ჩვენ უკანასკნელი ნაცისტებივით ვიქცევით. სოფლიოში ჩინეთის ეკონომიკა მეორე ადგილზეა. ძალიანაც რომ მოვერიდოთ, ჩინურს ვერ ავწდებით. საშინელებაა რაც ხდება ჩინეთში, სამწუხაროდ მოხდა და იმედი ვიქონიოთ, რომ მალე აღიკვეთება ეს საშინელი ეპიდემია. იმის მაგივრად, რომ სახელმწიფოს მოუთხოვოთ ადეკვატური სერვისები და პრევენციული ზომების მიღება. საზოგადოების დიდი ნაწილი შიშებსა და ბრას მიმართავს კონკრეტული ჯგუფების მისამართით. ის, რასაც ჩვენ ახლა სოციალურ ქსელებში და მედიაში ვხედავთ, ეს არის პანიკა, რომელსაც აშკარად აქვს რასისტული შინაარსი და კონტექსტი. ცხადია, რომ მსგავსი ვირუსის გავრცელება ადამიანებში მძიმე განცდებს იწვევს და პანიკაც შესაძლოა გასაგებიც იყოს, მაგრამ ამ შიშების კონკრეტულ რასასთან და ეთნიკურ ჯგუფთან დაკავშირება, მათი იზოლაციის და ქვეყნიდან გაყრის რიტორიკა, ეს არის თანაგანცდის სრული უგულოყოფა. ჩვენ თითქოს გავასაგრეთ ეს ადამიანები, როგორც რისკის შემომტანები. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ამირან გამყრელიძის განცხადებით, ჯერჯერობით ქვეყანაში პანიკის საფუძველი არ არსებობს, თუმცა ჩვენ უნდა ვიყოთ სრულ მზადყოფნაში და ქვეყანა ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ თავიდან იქნეს აცილებული ინფექციის იმპორტი, განაცხადა მან. კიდევ კარგი ლუგარის ლაბორატორიაა ქვეყანაში. მადლობა ჩვენს ყველაზე დიდ და კეთილ მეგობარ სახელმწიფოს, ამერიკას. ახლა მაინც თუ ხვდებით, რატომ სისინებდნენ რუსული სპეცსამსახურები თავიანთი ცრუპეტელა და ხურდა აგენტების საშუალებით და 1000 სისულელეს ავრცელებდნენ ამ ლაბორატორიის წინააღმდეგ? არა და ყველაფერი სულპირიქითაა, სწორედ მსგავსი სიტუაციების უსწრაფესი დიაგნოსტიკა, კონტროლი და პრევენცია ხდება ამ ლაბორატორიის საშუალებით და ასეთი მაღალპროფესიული კვლევების ფუფუნების შესაძლებლობას ინატრებდა ბევრი ნებისმიერი ევროპული განვითარებული ქვეყანა. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე, შაბათკვირის გარდა. თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.